სალამ მეგობრებო, როგორც იქნა დაგიმოდით მორიგი ეპიზოდით და დღეს ჩვენ გავწმინდავთ ჩემს გიგანტურ Dynamic Evo XL-ის ქეისში აწყობილ კომპიუტერს და გზად გაგიზიარებთ არაერთ რჩევასა და მიდგომას, რომელსაც პრაქტიკაში ვიყენებ. ესე რომ წავედით. ახლა როცა უკვე მოხსნით ვიდეო ბარათს, ოპერატიულებს, ყველანაირ პანელს, რაც შეიძლება რომ მოიხსნას და გზად იქნება კომპიუტერი, აქ უკვე გაქვთ ორი გზა, როგორ დაიწყოთ გაწმენდა. ან წმინდავთ ჯერ კორპუსს, რაც დარჩა ნაწილები და შემდეგ წმინდავთ ამოღებულ ნაწილებს, ან პირიქით ჯერ იწყებთ ამოღებული ნაწილების გაწმენდას და მერე გადიხართ ქეისზე. ჩემთვის პირადად მისაღებია ჯერ ამოღებული ნაწილები გავწმინდო, კულერებია ასე ისე და შემდეგ გადავიდე კომპიუტერს. ამიტომ გავაგრძელოთ.
მოკლედ სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო, მეგობრებო, მოსაღამოდაგია დაღამდა უკვე რომელი საათია საერთოდ და როდის დავიწყე. ძალიან შრომატევადია ამ ხელა кейსების გაწმენდა და თან ეგრე სიღრმისეულად. პლუს რაღაც საქმეებიც ქონდა და პაუზებიც გავაკეთე. მოკლედ საბოლოოდ კი გაიწმინდა, ხედავთ კადრებიც იყო უკვე. იმედია მოგეწონათ ვიდეო. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება, ჩვენ კი შევხვდებით უფრო საინტერესო და მრავალფეროვან ვიდეოებში. რაც შეეხება იმას, რატომ არ ვაქტიურობდი, მაგაზეც ცალკე ვიდეოს აუცილებლად შემოგთავაზებთ და ძალიან კარგი და საინტერესო ამბებია მაგ კუთხით.